사람 음식도 비싸지만 먹어보고 괜히 법에 따로 살았음. 그래서 민다 가기 샬롯 오셔진 따로 아세트 테마세. როგორი გრძნობებით შემოდის თქვენს ცხოვრებაში? საუბარია ჩაფიქრებულ პიროვნებაზე, რომლის მიმართაც გაქვთ გარკვეული რაღაცა გრძნობები და თქვენს გაინტერესებთ ასევე, როგორი გრძნობებით შემოდის ის თქვენს ცხოვრებაში. ჩვენ დავსვავთ 6 შეკითხვას და ტარო გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ მოწონების ღილაკზე დაწკაპება, ეს იქნება ერთგვარი მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან, რაც აუცილებელია ტაროსთვის. და თქვენთვისაც, იმიტომ რომ თქვენ ღებულობთ ინფორმაციას. ხო, ესე იგი, პირველი შეკითხვა. ой, სქემის დახატვა დამავიწყდა ერთი წამით. ესე იგი, პირველი. ეს ესე იგი, საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. როგორი გრძნობებით შემოდის თქვენს ცხოვრებაში? პირველი. მისი გრძნობები. მეორე. როგორ ხედავთ ტარო თქვენ ორს? а упростоrat ერთი წამით როგორ ხედავთ თქვენ ორნი აი ესე თქვენ ორნი მესამე მისი ფიქრები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით მეოთხე როგორ ხედავთ თქვენ ორივეს აი ამ ურთიერთობაში ტარო მეხუთე ამ ურთიერთობის პერსპექტივა და მეექვსე ტაროს რჩევა აი ესე პირველი. მისი გრძნობები. ნახოთ აბა, მისი გრძნობები. მისი გრძნობები შემოკარგო. ის ძალიან კარგად გრძნობს ამ ურთიერთობაში თავს, ძალიან თავისუფლად, ძალიან ბედნიერი. და უხარია, რომ თქვენ თქვენს გვერდით ყოფნა, უხარია. ძალიან ბედნიერად გრძნობს თავს. მეორე. თქვენ ორნი. აბა როგორ ხედავთ ტარო? თქვენ ორნი. თქვენ ორნი ერთად აი ისე ავსებთ ერთმანეთს, რომ აი არ ვიცი, ორივე ძალიან ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს. სულიერ დონეზე, ფიზიკურ დონეზე, კარმულად, აი ყველანაირად. მესამე, მისი ფიქრები ამ ურთიერთობასთან მიმართებაში, აბა ნახოთ, მისი ფიქრები. რაღაცას ჩქარობს ეს პიროვნება, თუმცა ნახეთ როგორ არის, თუმცა იძულებულია რომ მოიტპინოს, რაღაცა დრო უნდა გავიდეს. აი რაღაცა დაგეგმილი საქმე აქვს, რაღაცა საქმე აქვს, კიდე რაღაცა პრობლემა აქვს მოსაგვარებელი და აი ეს აყოვნებს ამ პიროვნებას, რაღაცა აქვს ჩანაფიქრი, რაღაც ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. მეოთხე. როგორ ხედავთ თქვენ ორივეს აი ამ ურთიერთობას როგორ აფასებს ტარო? თქვენ ორივე აი ძალიან კარგად აცნობიერებთ ამ თქვენს ურთიერთობას. აი შეიძლება ითქვას, რომ ორივე ერთმანეთისთვის ხართ შექმნილი, ერთმანეთისთვის. კარმულად, აი ყველანაირად. ისე კარგად ხართ ერთმანეთთან ჰარმონიაში, ასე ვთქვათ. შემდეგ მეხუთე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა ვნახოთ აბა. ამ ურთიერთობის პერსპექტივა. პერსპექტივაც არის, რა თქმა უნდა, დიდი პერსპექტივა გაქვთ შემოკარგო. თქვენ გიხარიათ ერთმანეთთან ყოფნა,
და რო იყვნენ ერთად, აი ერთად მიუყვებით გზას. იქ პრობლემები იქნება თუ რაც არის, ყველაფერს ერთმანეთს უზიარებთ და აი ერთად განიხილავთ ამ პრობლემებს, ერთად აწესრიგებთ, ერთად აგვარებთ აი ამ იმებს, რა ქვია, პრობლემებს და ერთად სახავთ მიზნებს, გეგმებს. ხო, აი ძალიან სასწაული ურთიერთობა პირდაპირ. აი შეიძლება ითქვას, რომ სამყაროს ხრიდან არის ესე ხელდასმული ეს თქვენი ურთიერთობა. და ბოლოს, ტაროს რჩევა. რას გირჩევთ ტარო? აი ჩემო კარგო, რას გირჩევთ ტარო? თქვენი ურთიერთობა როგორი ჰარმონიულია, ხო ხედავთ? ხე საერთოდ არის სიჯანსაღის, სიჯანსაღის ნიშანი. თქვენ გაქვთ ჯანსაღი ურთიერთობა ერთმანეთთან. გესმით, აი სულიერ დონეზე ჯანსაღი ურთიერთობა, რასაც ქვია. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და კარგატყოფნა. აი ესეთი იყო ეს ერთადერთი ვარიანტი, როგორც მოგეხსენებათ, ტარო მუშაობს ლატარის პრინციპით. და ვინც მიყურებთ, მისთვის არის აი ეს ვარიანტი. ვიდეო აქტუალურია როგორც ახლა, ისე ერთი თვის მერე, ერთი წლის მერე და ყოველთვის, როცა კი ადამიანი ნახავს მას. ასე დამგვარად ჩვენი დღევანდელი გაშლა დასრულებულია. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა. გამოიწერეთ ტაროს არხი და მადლიერების გამოხატვაც არ დაგავიწყდეთ. მომავალ შეხვედრამდე.